ბატონო, ზანა რო ბიძინა ივანიშვილი რომ არა, დღესაც გვეყოლებოდა სააკაშვილი ხელისუფლებაში. არავინ არ ამბობს რომ ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი არ იყო მთავარი 2012 წელს, მაგრამ თქვენ ისიც უნდა გაიხსენოთ, რომ ციხის კადრები რომ არა, ბიძინა ივანიშვილი უმრავლესობით ვერ მოვიდოდა ხელისუფლებაში. ესეც უნდა აღნიშნოთ. ციხის კადრები პატრიოტთა ალიანსის მიერ არის გაკეთებული და ჩვენ იმიტომ გავაკეთეთ, რომ მოგვეშორებინა სააკაშვილი თავისი სისხლიანი რეჟიმით და რა გააკეთა უცნებამ, კოჰაბიტაციის რეჟიმში გააგრძელა მათთან ურთიერთობა. დღეს იმდენად გააძლიერა, რომ ფაქტურად მეორე ოპოზიციას ეძახის თვითონ უცნება. დღეს ჩვენ რაც მოვისმინეთ პარლამენტში, ლანძღვა პოლიტიკურად დავამთავრეთ,